თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარების ზრდამ და ცხოვრების პასიური წესი. ეს ის მიზეზებია, რომლებიც გულის ზარფთა და სხვა არაგადამდები დაავადებების მიზეზებს შორის ყველაზე ხშირია. ასეთია მკვლევის შედეგი, რომელზეც დღეს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე იმშელეს. პრობლემა დასახელდა ისიც, რომ ექიმებთან პროფილაქტიკური ვიზიტების რაოდენობა კვლავ დაბალია. დეტალებს ახლა მანანა გიგინეიშვილის რეპორტაჟში ნახავთ. ჩეკო ქოიავა იმ ახალგაზრდების რიცხვს მიეკუთვნება, რომლებიც საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნავენ. გვიყვება, რომ სწორი კვების რაციონი ყოველდღიური ფიზიკური აქტივობა მისი ცხოვრების წესია. 21 წლის მიუხედავად წნევის აპარატის სამსახურშიც დააქვს და წნევას დღეში რამდენჯერმე აკონტროლებს. მიუხედავად იმისა, რომ ასებით პატარა ვარ და მიწევს ხშირად დაძაბული სამუშაოების დროს დაღლილობა, გადაღლილობა, მე მინდა რომ ვიკონტროლო ყოველთვის ჩემი წნევა. არაგადამდებ დაავადებათა რისკ ფაქტორების კვლევის მიხედვით ჯანმრთელობის პროფილაქტიკური კვლევების ჩატარება საქართველოში ერთ-ერთ პრობლემად რჩება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ექიმთა მკურნალობის მიზნით ვიზიტების მაჩვენებელი გაიზარდა, თუმცა პრევენციული პროფილაქტიკური ვიზიტების მაჩვენებელი ისევ დაბალია. გამოწვევად რჩება თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება, ჭარბი წონა და მარილის დიდი ოდენობით მიღება. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავაკვირდეთ იმ ტენდენციებს, რომელიც დაკავშირებული არის არაგადამდებ დაავადებების რისკ ფაქტორებთან მიმართებაში. ამ ოთხ დაავადებას აქვს საერთო რისკ ფაქტორები. კვლევის თანახმად 2010 წლიდან 2016 წლამდე თამბაქოს მომხმარებელთა მაჩვენებელი 95.5%-დან 59.2%-ამდე გაიზარდა. ალკოჰოლის მოხმარება კი 78.5%-დან 99.7%-ამდეა მომატებული. თამბაქოს მოხმარების შემცირების აუცილებელ გზად უცხოელი ექსპერტები თამბაქოს შესახებ გამკაცრებულ კანონმდებლობას მიიჩნევენ. მათი თქმით, უნდა გაძლიერდეს თამბაქოსთვის თავის დანებების მსურველთათვის ხელშემწყობი კამპანიები. თამბაქოს მოხმარებაზე კონტროლს და კონტროლის გაუმჯობესებაზე მუშაობას, ეს არის უკვე კანონის უფრო ეფექტური აღსრულება. ეს არის იმ ადამიანების მხარდაჭერა, რომლებმაც გადაწყვიტა, რომ სიგარეტს თავი დაანებოდა. ეს ხელშეწყობა იქნება თამბაქოზე ფასების ზრდა. რეკლამის საკითხიც მოწესრიგება. არაგადამდებ დაავადებათა ნუსხაში გულსის ძარღვთა ფილტვის დაავადებები, დიაბეტი და სიმსივნეა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დაავადებების მართვა ექიმთან დროული მიმართვის შემთხვევაში შედეგიანია. ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესი და კვების რაციონის გაკონტროლება. ზოგიერთ შედეგი არ არის ახარბიელო, რომ იმატებს თამბაქოს მოწევა ქვეყანაში. გვაქვს გარკვეულად პოზიტიური შედეგი, რომ უფრო მეტი ადამიანი აკონტროლებს თავის წნევას. თამბაქოს შეზღუდვა, ეს არის სწორი დიეტური არჩევნის გაკეთება, ეს არის ვარის თმა გადაჭარბებული ალკოჰოლის მოხმარებაზე. აი ეს არის ძირითადი რეკომენდაციები, რომელიც შეიძლება მოსახლეობისთვის იქნეს მიწოდებული. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით გულსის ძარღვთა, სიმსივნური დიაბეტი და ფილტვის დაავადებები სოფლიოში სწორედ ამ მიმართულებითაა სიკვდილიანობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და ის 60%-ს შეადგენს. ევროპაში საერთოდ 85%-ია. საქართველოში კი გარდაცვლილთა 93%-ის სწორედ არაგადამდები დაავადებებით გამოწვეული სიკვდილია.